armin ziya tolilo ba uzur gechi. Hakani harapeli vinxar shamogzedes da tevide. Dabachapshi mchorobi demnilebi uquradghebobashi adgilobri mtavrobastan ertad tolvilta da gansaqlebis saministros adanashauleben. Izulebit gadaadgilebuli pirebi impartebis sakutrebashi gadatsemas itkhoven romelshit saxelmtsipom isini 2010 tslis ivnishi sheasakhla. Demnilebi shishoben rom saministro mat binebs agar daukanunebs. Gaviget ro esegi am berdzenma sheisqida es adgili, manamde merabishvili samambovde khalkhi panikashia, rogor sheleba aseti rame moxtes rom chasakhlebuli khalkhi panikashi viqot kide. Ребули ყველა ნაირათა თუ კი არ გვიკანონდება და სადმე უნდა გაგვიშვან გვითხრან კაცო და დღესვე დავკრავ ბეხზე წავალ მათი იყოს სახლი კარი ჩვენ აფხაზეთში წავალდიგეთ და სექტემბრის აქეთ გვიკანონდება ყოველი თვის ბოლოს გვიკანონდება ტოლილთა და განსახლების სამინისტრომ 120-მდე ოჯახი პირველი საჯარო სკოლის ყოფილ შენობაში რემონტის შემდეგ შეასახლა დევნილები ეზოს კეთილმოწყობისა და გაზიფიცირების პროცესის დაჩქარებასაც ითხოვენ ეზოში ვერ გამოვდივარ ცას აი ქვებზე ვზივარ ავამტყოფებს რომ ჩამიყვან ჯერეთ ვერ ჩამოვიყვანდო და ადგილიც არ არის. მე გვიკანონდება ყოველთვის ბოლოს, არც აკანონებენ. რა უნდა ვქნა და რატო გვატყუებენ თუ არ კანონდება ისიც გვითხრან? პრობლემა ქვეყნის არის, რა ვერც ვიხსენებ იმდენი პრობლემები. ოთახები სველია, თითქმის სამე სართულზე ვართ, მაგრამ თითქმის სველია. მთელი რაც წვიმები და ისინი სულ სველდება ოთახები. წყალი მანდარ არის ნორმალური, ჩამოდის ისინი თასები გვიდგია. Ну арафнайрат аравард маყოფილი რა გვატყუებენ გაზი შემოაკ საქართველოს ტოლვილთა და განსახლების სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი დევნილებისთვის გადაცემული ფართების გაყიდვის შესახებ გავრცელებულ ინფორმაციას არიზიარებს და აცხადებს რომ მათ ბინები საკუთრებაში 2011 წლის ბოლომდე გადაეცემათ ფართების დაკანონება მიმდინარეობს მთელი საქართველოს მასშტაბით თითოეული ობიექტის დაკანონება ზოგჯერ 2 თვეც და მეტიც კი შეიძლება რადგანაც დასაკანონებელი ობიექტი საკმაოდ ბევრია, ვინ ვასწრებს ყველას ერთ-ერთ დაკანონებას. წლის ბოლომდე აღნიშნული ფაქტი ყველა შემთხვევაში დაკანონდება და იქნება მათი საკითხი.